აი უყურე როგორ არის. მომავალი თაობის არის ეს ქვეყანა. ზოგი ამბობს, რომ კომპანიაში უნდა მოიყვანო ადამიანი, რომელმაც სამი ფუთი მარილი ჭამა, არ უნდა მას სამი ფუთის მარილის ჭამის დრო წავიდა. ახლა მოდიან ახალგაზრდები, რომლებიც არიან განათლებულები და უფრო ითვისებენ, რაც საჭიროა საქმისთვის და სწავლობენ, ხო? ჩვენი დრო სხვა დრო იყო, დღეს სხვა დროა. ხვალ კიდე უფრო სხვა დრო მოდის. მოკლედ, იმდენად კმაყოფილი ვარ ამ გაყიდვების, არ ვიცი. ერთი გაყიდვების კმაყოფილი ვარ, მაგრამ უყურე როგორ არის, რაც არ უნდა ქონდეს ნივთი გასაყიდი, თუ ის ნივთი კარგად არ შეფუთე და კარგად არ აუხსენი ადამიანს, რომ ეს ნივთი შენ სარგებელს მოგიტანს, არ იყიდის, უნდა დაუმტკიცო. ამას ანი პირველი დღიდან ყველაფერს ახერხებს და მთელი ჩვენი გუნდი აი ამ გუნდს დიდ მადლობას გიხდით. უყურეთ რა არის. პირველი ცხოვრებაში არის ნდობის მოპოვება. მე გითხარით დღეს სუფრაზე, ნდობა რომ მოიპოვო, გინდა ერთი საუკუნე და საქმის გაფუჭებას უნდა ერთი წუთი. აქედან გამომდინარე, ნდობა უნდა მოიპოვო და ეს ნდობა უნდა შეინარჩუნო. ანიმ.